Nico, Gabriel is a machabeli. Daibada atasras ormot zels, kalak tbilish. Nico's mama, Gabriel machabeli, amjamat pensioneria. Deda adre garda etzvala. Mamam, solis garda tsvale bishemdek, tavidane ba universitetshi savlas da matareblis kamtsilebda daitsqo mushova. Amis gamo, baushvi, khshirad mardov cheboda. Udedo darchenil ojakhshi khshirad ikrebebodnen Nikostan svadasva profesiis da asakis adamianebi, ramats ratkma unda tavisi daghi daasva mis chorebas. Avadmqopi politekhnikur institutshi stavlobda da sakmaot kargadats. Meotkhe kursidan miatova instituti. Garda kartuli da rusuli enebisa, avadmqopi kargad klobs germanul, frangul და ინგლისურ ენებსაც. ეს ის არის სოლოში ცხოვრობს, ხო? ავადმყოფი დროდადრო მუშაობდა, მაგრამ ერთ ადგილზე დიდხანს ვერ ჩერდებოდა. მისი ბირინა ხშირად ისმოდა სიცილი, ტირილი. მუშაობდა მხაზველად, სენის მუშად, სტატისტად, გერმანულის მასწავლებლად და ღამის დარაჯადაც კი. მაგრამ გულს ვერაფერს ვერ უდებდა. უმეტეს დროს უქმად და უსაქმურად ატარებდა. მეზობლების უამრავი საჩვენების საფუძველზე, როგორც გამოუსწორებელი ლოთი, მოთავსებული იქნა ჩვენს კლინიკაში სამკურნალოდ. ავადმყოფმა გაიარა 20-დღიანი კურსი. მკურნალობამ დადებითად ჩაიარა. შემოიყვანეთ ავადმყოფი. Мурзандет, вот он и нега. Дабзандет. Молод. Дадик, дадик. Вот он и нега. Курна лобовка, там тара були, а хочу он гуа интересует, что горг зну тавс. Молод, калат. Мочу он и бивел бы туку, а гарга цухепс, а? Пирода трону на понес, мком дай хлавари мокс. Ესეგი დამშვიდდი. კი. კარგი. ახლა ჩემო ნიკო. აქედან რომ გაეწერები, თავი უნდა დაანებო ალკოჰოლურ სასმელებს. ეს შენი ჯანმრთელობისთვის ძალიან საშიშია. რადგან ისეთი კურსი ჩაგიტარე, რომ შეიძლება უკურ რეაქცია მოგცეს. გასაგებია, ხო? ასეთო ჯობია თავი დაანება იმ ახალგებთან შეხვედრას, რომელთანაც ადრე გეხდებოდა სმა. ეს ჩემი მეგობრული რჩევა. უპირველეს ყოვლისა სამსახური უნდა დაიწყო. იცოდე ადამიანისათვის შრომა ყველაზე კარგი მკურნალი. ჩვენ ახლა სავსებით ჯანმრთელი ხარ და ჩვენც დაგეხმარებით. იარე კინოში, თეატრში, დილობეთი, ვარჯიში და გაგივლის. საერთოდ ჩემნარი ხალხის სამსახურში მიღებას ერიდები. არ ცხვენია ბიჭო. აქ არა, ყველაფერში დაგეხმარები. აბა, შენიც. კარგად იყო. კარგად იყო. თუ რამე დაგჭირდეს, გამომიარე, არ მოგერიდა. დახმარდეს. ა, ნიკო, საით. ა, ზედეთო, გამარჯობა. როგორ ახ? ა, გამოგიშვეთ. ა, სულიდი. კარგად, კარგად. Thank you.
ნიკო, ნიკო. სადა ხარ დაგა? თბილისი და ხარგადასა. როგორ? ზიანიკო, გამარჯობათ. აა, ზიანიკო მოსულა. და დაძუნა. როგორ ახსნა? აა, ქალბატონ დარიას ახლა ვარ. აა, ნიკო, სადა ხარ? მოგზანდი? მარია, როგორ ახსნა? როგორ უნდა უამოთხებს? სასრაფოთ მომიხდა მივლენებაში და სულ ვერც კი დაგემშვიდა. ისა ერთ დავაბარე და არ შეგატყობინა, ა? არავინ არ მოსულა შეგა. მე თვითონ მივხვდი. რა ხალხია გაგიჟდებები ერთად? ვერაფერს ვერ ეტოპა კაცს. ისე როგორ მოიარე? არა უშავს. დასთავარია საქმე გამოვიდა. მე მგონი უბრალოდ უკმაყოფილო არ დარჩა. დაიჟე კინიკუში შეჭამერა. იქ უთხეში ერთი ბოთლი ღვინო. არ მიდამა, შენ დაგი. არ ხარც. ჩამე ჩახ. შენ იქუშა იქ როგორ გეცე? დავით. როგორ გითხრი? ხო ის ხალხი ჭელია, ზოგი როგორ და ზოგი როგორ. ისე შენ როგორ ახ? არა ისას. დავედიეთ. გიუშას ნახვა მინდოდა, მაგრამ შუაგზიდან დავუკი. ცოტა თავუძამ. რას იზამ ხდება? არავშეს უნდა ყველაფერი კარგად იქნება. ისე მეც უნდა მოვეშო ამ სამსახურს. რამე ახალი უნდა ვიშო. მომბეზდეს მივლინებები. ჩემპიონინოს უსტარი ამოუჩნდა. ხალხი აიღებენ ალბათ. აბა რა მექნა? ვარები ხომ გასასტუმრებელია. მე წავედი მამა. სადვერი ხარ? მოდიეთ დავგარი. დავგრაის? Is all that is. Esco? Ah.
მოწყვილეები იხსვიან იმისათვის, რომ უცვლელის დაამთავრებელ წელს სახელმწიფოს გეგმის გადამეტების მიჩკიდონ ასეულ ტონობის ხორცი და მეცხოველეობის სხვა პროდუქტები. მეცხოველეებს ასეულიდან მოკლედი ჩამოსხებია. საგაზაფხულო მინდვრის დამუშავები მათ დროულად ჩაატარეს. განოგიერეს ცისა. ცდილობენ აგროტექნიკური ვადების ნიშნის დაცვით სამშობლოს ბეღელში სოფლის მეურნეობის პროდუქტების უხვი მოსავალი შეიტანონ. ახლა კი საზღვარგარეთ სამდებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. სამსახურში უნდა წავიდე. მივლინების შედეგები უნდა მოახსენო უფროსებს. აი ჩო, ჩაიდავლეს. არმენ. შენდალი, მე ვერ მოვასწრებ. მოგაგეთ. ახლა ვიადულდება. ნაირი მასწავლებელი ყავდა სკოლაში. ვახტა. ხო. მე ეს ცხოვრება აღარ შემიძლია. ეხ, ნიგოს, ნიგოს. მეც მინდა მასავით სადმე მეჩქარებოდეს. რაგაცი ხარ, რაგაცი. ვახტანგ, იქნებ მომიხერხო რა მე? რაღაცას კი მოგიხერხებ, მაგრამ შენი ამბავი ხო ვიცი? რასამ, რა? კარგი, რა, კარგი წონდე მაინც. მოიცა, მე ის ნიკო აღარა ვარ. შენ მაგას მართლა სერიოზულად ამ? ერთ მილაში გამომიდა, აბა, რაღაც. ხერგეთ. უკაცრავად, პირველი თქვენ მძანდებით, თქვენ ჩემს მერე იქნებით. როგორ ეს? როგორ რასაც? ნოეს დოიჩლანდი არა გაქვთ? ნიკუშ, ახალდაზა. სადაიკარგე? ვაიცი ჩემი ამბავი. ხანეს, ხანის, ხანამდენი ხალხი. რა ვიცი, აბა, სათაც საქმეებია. ხანეს მივლინებები, ამ ხელა ოჯახი კისერზე მაძის. ეგრე წარსელება ნიკო, ცოტა ხუნდა დაისვა. მამ ხალხს რა უღო, კაცო, ა? მოვჩები ამ საქმეს და გამოვა. შენ შენთვის იმუშავე და როცა საჭირო იქნება, მე თვითონ გავა. ნიკუშ, ნიკუშ, ვაიცი. ხუდი დაგჭა. აა, ხუდი დამჩენია ბატონო. მე რა ვიცოდი რომ ხუდი დამჩებოდა, აბა, კარგად ძანდებოდე. მაპატიეთ, მაპატიეთ, აი ყველა მაპატიეთ. თქვენ განსაკუთრებულად მაპატიეთ. საერთოდ ყველაფერი. ხო იცი რა ეს არის? რა, რა. ბო. შენ როგორ ახარ ნიკო? თქო კარგად. ნიკო, სად ახარ დაგარგული? საირმეში ვიღავი, კარგად. ჩემი თავისთვისაც ხო უნდა მოვიცადო, ა? ნიკო, ახლა დაზვერებულზე ალბათ გაორკესებული ენერგიით შეუდგებით შენ და გაგოს მას. არა ქეთო, მე უკვე სულ სხვა ნიკო. ამოდი ნიკო, ამ. არა უშავს, საღამოს გამოვიდა. მაგ დროისთვის ალბათ კაკოს დაბრუნდება. თამა! თამა! მოდი, ჩი. ჰეი, ხშია.
მოდი ჩემ. მოდი, მოდი. რა კარგი ხარ, ა? რა არის, პატრონი არა ყავს, ა? წამოდი მაშინ ჩემ. აი ამ წყვე ეს ნახევარი ეს ნახევარი მე ეს ნახევარი შენ ეს ნახევარი ისევ მე ეს ნახევარი ისევ შენ ბეთა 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 ნუ გარბი ბეთა მოდი ჩემთან მოდი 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 კიდე რა ჩემთან წყვე მოდი ხალ ბეთა შენ ასეც ვიშოვი წმურად დავი ხო აი ეს შენ ეს გამოვარჩეს ეს შენ ეს ნახევარი მე ეს რანძავ ეს წამოთ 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 წინი არეთ წამოთ აუ გამოვარჩეს რა მოიცი მოიცი საგარდა მე ნიგუმფი შენ ხა არ გინდა რა მოიცი ну дай ещё немного подумать. Камарджоба, Нико. Камарджоба. Сумаш мог их? Ара лисницы, ими мадлоб. Эс за лишение. Эс лагави цанит, эртманете. Шен ари члоби, Нико. Каргат их. ეს რა დავდივარ და ბრაი. დამოდი და. მე შენ ნახცხარი, აი. აი მე, მაშინ მე შევჭა. აჰა. მე ვარო, უბრალოდ რაღაც. რაღაც ძაღლია, რა ხნისა? ეს ძაღლი? ეს ძაღლი არის 1 თვის და 3 თვის ზუსტად. თუ არ გაგვიანდება 1 წუთი დამელოდეთ. ეხლა რა გამოვა? მეგობარო მეგობარო ერთი წუთი თუ შეიძლება უკაცრავად ეტყობა ძალიან გეჩქარებათ მაგრამ ძალიან მომეწონა თქვენი ძაღლი რა ქვია მე მე წავდა კარგი ძაღლი მაგრამ მომიკვდა გასაგები მეტაც ამწუხარო ამბავი მოხსული სანადიროთ რომ დავდივარ ხანვისავ თხოვ და ხანვის დავიტანჯე მართალი გითხრათ, მე არ ნადირობ, მაგრამ მიყვარს კარგი ჯიშის ძაღლი. ძალიან შეჩვეული რომ არ ვიღო, დაგითმობდით. ხოთ, არ მიცი როგორ კადროთ. რამდენსაც მითხოვთ იმდეს მოკადროთ. როგორ გეკადრებათ? ეგრე სალაპარაკო. მე რა თქვენ მონადირე ხომ არ ბრძანდებით? არა, მაგრამ დიდვით ნამდვილად ვერ მოკლედით. არა ეს ხომ გაგედო არ იქნება ბატონო ეს იქნება საზღაური იმისა რაც თქვენ დაგიჟდათ მისი აღზდა ეგ მართალია მაგრამ ჩვენ ისე ვართ ერთმანეთს მიჩვეულები რომ ნამდვილად გაგვიჭირდება ერთმანეთთან კარგად ვცნობთ ჩვენ წავედით ერთი ორი დღე მაინც მათხოვეთ საგანდირო წავიყავთ რომ გაფუშდება ძაღლი მართალია მაგრამ ძალიან გამიჭირდება და რა ვქნა აგერ არ ცხოვრო Mando. Megobaro. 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 ძალიან მადლიერი ვარ თქვენ. საჭირო. მადლობელი ვიქნებით უმასპინძლებით. კარგად ამბობ. ხო მართლა, ერთი წუთით, ერთი წუთით. თუ შეიძლება. ბოდის ვიხდი. თქვენ სახელი არ გითხოთ. ხომ გითხარით? კონსტანტინე ვქვია. თქვენ შეგიძლიათ კოტი გოდა მიცახო ზოგი კოტილიას მეძახი ზოგი კოსტიას გააჩნი არა არა მე ძაღლის სახელს გეკითხებით ა როგორ დამავიწყდა მურა ქვია ისე მურიკელას ვეძახით ნამდვილი სახელი კი რექსია ა მეზობლების სულთანს ეძახია და ძაღლზე ნუ მელაპარაკებით კარგად ძან დიდი მადლობელი ვარ
გადავწყვიტე ოჯახს მიხედო. არი აი საჭმელების წიგნი მინდა, აი ხორც რომ დაჭრიდა რო ჩაყრიდა რო დაატრიალებდა ხორცი რო გამოვა. ხო არა გაქვს? კი აღარ არის. დავატანე. დასაკითხი არაფერი მაქვს და მას მაინც გადავაყოლებ გულს. მამა გონი გვეშველა. აი. ახალი სამსახური დაიწყე. აა, თან მივლინებებში ისე ხშირად აღარ მომიხდება ხოლმე წასვლა, რომ დავდიოდი ადრე. ასე ჩქარა მოაგვარე ყველაფერი. ჰა? ისე კი არ არის საქმე ზოგზოგებს რომ გონიათ. ბედმა გაგვიღიმა, ბედმა. თან სამსახურში რაღაც ფული მერგებოდა, რაღაც რაღაცებიც ვიყიდე. დესადილად გვექნება ნაზავი ცომის ღმეძელი ხორცი. ვიწებ ცხობას. ნაზავი ცომის ღმეძელი რომ უბრალოდ გარდა გამოსა და მეზა 20 გვესხი, რაღაც გამოდა და ეს ცომი რომელიც ვიგებთ, სადაც მომორგავდა ბურბურთუნას, ამის შემდეგ ყოველ ყველაფერი გადაგვიდა. მე კარგად გააბრწყელეთ. ეს გაბრწყელებული შემდეგ შედეგს თათუნუკს უძლებს და მეზა უმერსი და იქამდე ყოველ ეს მომსახურება მეზა 20. მარია! რა მინდა იცი? აი ეს ხორცის სატრიალებელი მანქანა ხომ არა გაქვს, ა? მაქვს, როგორ არა? დარიას ვათხოვე, გამოართო. დარია! დარია! მარიას ხორცის მანქანა შენ რა გაქვს? მერე რა გინდა, ჩემთან არის. გადმოაგდე. ამოდი და წაიღე. გადმოაგდე. და რომ გაწყდეს? მარიასია, შენი ხო არ არის? აჰა, აიღე. მერე გარეთხე და ისე მიუტანე. დასვიზავე გმებით. გადაკი წაუხსეთ, გარეთხე, ორი საათის განმავლობაში და ყურაზე და ასღვენენ განა. ასე. ეს გავიღოთ ჩვენ ხოლმე და გავარეთხოთ. დაიდას გამარჯობა. როდა როგორ ახარ? სადაიკარგე? არის კარგი. დედი ყაია დაი. აი. მოდით, მოდით, მოდით. სამი ბოთლი ლიმონადი და ერთი ბოთლი ღვინო. ქალბატონები მაპატიებენ. შენ კი გაპატიებენ. აი, კარგი, შენი ჭირიმე რომ მაგვიანდება. ალბათ, კარგაზანდებოდეთ და ხომ ის კარგად გასწავლეთ. როგორ ახარ? სადა ხარ, გაწო, სადა ხარ, ვეღარ აქედა. გამარჯობა. გამარჯობა. იცი რა უნდა ვიკითხეთ? აი მას ისე ჩემოდიკოლოზი შეგდა ის რომ არის კაცო. ფუი როგორ მავიწყდება. ამ ბოლო დროს ყველაფერი მავიწყდება, ყველაფერი. აი შეთანხმდავდი ხოლმე შეთან ყოველთვის. აი აქვე ცხოვრობს. აი აქ. აი აქ ცხოვრობს. იცი შენ მოიგონე. მე ხა ძალიან მეჩქარება და მალე დავ. გაიყო ბატონო, ამ ოთახში ადგილი აღარ ყოფილით არა? მოიცემ, მოიცემ. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა. გადაგეთო. ხოზელეიღე. ა? ეს ეგრე. აა, ჩემ ჩემ მოვიდანო. მე ცებში მომეცე. მოიცემ. კეთდეს ბევრია დასხა. დადი.
კარგი მანდა. მეყობა? მეყობა. ჩიტებ შეიგდით. რა ვიხანია წმიანი არ მიჭამია. მე პირადად არ ხვალ უნდა შევინახო. ასე 1-2 თვე ან წელი დააჩნია საქმე როგორ წავა. ეს კარგი, მაგრამ წყალი თუ მოაგდო? რა წყალი? სუფთა წყალი. დადგინე. რა იცი როდის შეწყდება? აი როცა გავიგებთ რომ წყდება, მაშინ მოვაგროვოთ. როგორ გაიგე? ეგეც თუ ვერ გავიგე და კარგად ყოფილა ჩემისა. მე ჩემი ვთქვი და შენი სიბადურა როგორ გინდა? შენი სოდიდან დაიწყე მომავალზე ზრუნვა. ეს მე ხომ უნდა დაიწყოს კაცო. გასხედავე, ამაში კარგს არ მესმის. რა ნიგუშა, რასაც დაგილევია ღვინო. ეთა დღესასწაულებს რადგანაც ესეა მეცდავლე. კარგი. ალოშ. ეხლა ესეც გავშინჯოთ. მე ცოტა ხანს ამოწევი. შენ ხომ არაპირებდი სადმე წასვლას? არამგონი. იგუს თინა ხომ არ შეხოდი? არა, რა იყო? როგორი კარგი გოგოა. კარგია თუ ცუდია მერე მერე? როგორი კარგი ქალი გაიქცა? რატო აღარ მოდი ჩვენთან? ხო არაფერი ეწყენი? რა უნდა მეწყენინებინა? ერა ეცხელო ენახავით. დავიცი აბა, ხო იცი ჩემი ამბები? საგვირია ეგეთ ქალი მარტოროვას. მერე მერე ვქ მოკიდე ხელი და მოიყვანე. მე? აბა მე? რაგინა მამა, აქაც აღარ მოვიდე? ხომხედა როგორ გამოუყურდით? კარგი რა მამა, ბოლო ვის რა თუნდება? იმას გავეტრები რომ ეს შემისმინო. სახური გაქვთ ესეთი იორღაცხანებივით რომ დარბიხე? ესეც მე თანამშრომელია და რეა კლიმატიენა გაქვს? ბიჭო, ეს პარასკევიც მოვიდა. აი შე რა გითხარი, ვერ შემახსენე? ნახე ნახე, ვერ ზუნდაცა. აი ყველა მიყვარდა კიდე. მე არ და გაკეთებ კაცურად გეუბნები. მოდი, თორაფერი არ გამოგვა კაცურად მითხარი და შემძას მეც. იცი რა ქნა? ხუჩაბაც დამირეკე ან გამიამ. აბა, დადე. შენახრალი წამოდი ჩე, წამ გელა.
არიან დიდებული კატა ქალბატონო ამას ძვირფასი მე არავინ არ გამაჩნია პროტინას იცით სამწუხაროდ როგორ შეეფერება ამ შვენი რაცებას ისე ვერ ვუბლი ეს ადამიანი ვერაფრისთვის ვერ იცლის ბევრს ამომლებაზე ვარი უნდა თქვას ამის პატრონმა ესა და ამის დაძმანი სამხრეთ სახალინიდან რომ ჩამოიყვანა თითო 20-ც მანეთად მომხიდა რაღაც საოცრებაა პირდაპირ თითქოს ყველაფერი ესმის ეს არის ლაპარაკი არის ხანდახან ისეთ რამეს იზავს ხოლმე გიждდები სიტყვით ვერ გამოითქმება წარმოგიდგენიათ ყოველივე ამის შემდეგ უნდა დავშორდე ერთს უნდა მიუყვანო საქმე მარტო ფულში ხომ არ არის მე ვეღარ ვიცი მისთვის და თქვენ ისეთი ქალი ბრძანდებით რომ ალბათ ყველაფერს მიმიხვდებით მე შევიდენდი, თუ რა თქმა უნდა, თქვენ წინააღმდეგი არ იქნებით, ახლა. შვიდი მანეთის მეტი არ ამაქვს. მართალი გითხრათ, ქალბატონო, ეს კატა ვისთვისაც უნდა მიმეყვანა, სულ ბოლომდე დარწმუნებული არა ვარ, რომ რიგიანად მიხედავს. საქმე მარტო ფულში ხომ არ არის. ოღონდ ერთ რამეს გთხოვთ, ქალბატონო. ხანდახან არც თუ ისე ხშირად, ფანჯრიდან მაინც დამანახეთ ხოლმე, რადგან როგორც ზემოთ აღნიშნე, ამაზე ახლობელი მე არავინ არ ამყავს. ინებეთ. რას ისევ კარგად ბრძანდებოდეთ? და არ ხდება ამ ქვეყანას საოცარია პირთა. ბატონო დარია ფანს დაუდებელო ადამიანი. შენსაც მაინც არ იშლია რა? აი სრული შეგიწყდნენ ზღას, ფერს გაუგებს გას. ეგრე მე გავაგზელებ შენ დაწებულ საქმეს. აა შენ შენ დაისვე. იქ უთხეში კიდია ცარიელი ბუთლები და იმათი გავსება და გაიწეს. გავსები, დამოგივიდა? ბოლოდოვოს მამალა შენი თუ ვინა ვარ, ჰა? გამოგებინე. აი რატო? აი უბრალოდ რამესაც არ მისულ. ეე, რაც არის. მოვს. აა, დეიდა, დეიდა. ის ჩემი და ხომ მოინელებ და ახლა ერთმანეთს დაერიეთ, რა? დეიდა, ჩემო. რამდენი ხანი არ გვინახავს ერთმანეთი. სწორედ აი გულში ვფიქრობდი თქვენზე, რამე ხომ არ უჭირს, რამე ხომ არ ჭირდება მეთქი. მე თქვენი არაფერი მჭირდება, თავისთვის ვერ მოგივიდეთ. რას გავხარ? სახე ხომ გადაცვალეთ ამ ჯურმუზე, ყველაფერი სულ იტხორცამდე ხომ გაყიდე და გაანიავეთ. ისიც გაყიდეთ, დედა ჩემი სამახსოვრო, არა? რას ეძებ დედა ჩემო?
რასაც ვეძებ, ის მე ვიცი. სულ ნამუს გარეცხილები როგორ გახდით? წმინდა არაფერი შეგჭან? იმას კაცი გაყიდა დედა ჩემი სულის მოსაგონებს? რატომ ჩნდებიან თქვენი სტანები ქვეყნად? რატომ? ჩემი და, ჩემი საბრალო და, როგორ მოტყუდა შენში შვილიც მამას დაემსგავსა, პირწავარდნილი მამამისია. კიდევ კარგი, შენს დაცემას არ მოესრო. ახლა გინდათ რომ მე გამისკდეს გული? თქვენ ჯიბრზე არ გამისკდება? არა, არა. აქ არის. ჰა? ეთყობა დროზე ვერ მონახეთ, თორემ ამასაც გაყიდით. მადლობა ღმერთს, დროზე მოვასწარი. ე, ქალბატონო დეიდა, თქვენ სწორედ ის ადამიანი ბრძანდებით, როგორიც მე წარმომიდგენია, რომ ადამიანი უნდა ბრძანდებოდეს. მადლობთ, მადლობთ. Auf Wiedersehen. მამა. სამოგივიდა. შენ ხოიცი ყველაფერი არა? გამოხდა მე. მამა, მოდი ხოლმე გიგუშასთან წავიდეთ. სამსახურში რომ არ წავიდეთ, ერთი დღე გავაცდინო, ამით არაფერი არ დაშავდება მე. თვითონ რა არ მოვიდა? რაიცი რა უჭირს ადამიანს? ე, ვივიდეს, ვივიდეს, ისევ ცოტა გავერთოთ. მართლა წერდა გიგუშა ლექსებს? ვინ აწერდა? შენ? ე. ის ჩვენი მეზობელი რომ არის? დარია თუ ავდარია? აი, მაგისტანების წყალობით მოხდი ფსიქიატრიული კლინიკაში. ხო და 30 დღეც იქ ბრძანდებოდი. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა? აი, ის შემხვდა. ე, როგორ მიყვარდა? ხო გახსოვს ლილი? შენ კიდე მეუნები ცოლი მოიყვანე. კარგი რა. დავლიოთ. სად არის ეს? აა, ეს არის. ყაზე დაუვე. ალა ნახს. კათენა კი არა, მამა გონი სამსახურშიაც დამაგვიანდა. ალა ნახს. აი, ყალ დამარები. შილო. სურხედა სულ არ აქვს. ხედავ მამა? ვერ ხედავ.
მომეშინია ნიგოში. მომეშინეს. ეწყობა, რაც არა ხავი იყო ქვეყნაში. და ხვალ გამოიწვალე ძალიან თქო. დიდი ხნის ვირიხა. არა მგონი. ვილ მოგიტანო? იგორს. სად ვირიხა რა გულ მეუბნე. კარგ საქმეზე მივდივარ მამა, შენ რო გაგეხარდება ისეთ საქმეზე მივდივარ ზუსტად. ჩვენ მასაპირებს. რადიო ჩაგირთო? არ ვინდა. იგორ, რატო არ მეუბნები სადმე? мама, კაც საქმეზე მივდივარ გეუბნები. აბა. იგორ. შენ როგორც ხედავ, სადღაც აპირებდი წასვლას. მიდი ხარ სად? არა, არ სადარ მივდივარ. მოდი. მაინც როგორც ვატყობ, სადღაც მიდიოდი. რა? ჩვენი ვრად გამოიყურეთ. კარგი. დაიწყე რა ისე შენ მართლა მშვენივრად გამოიყურე ნიკო ნიკო მაინც რატო არ აღჯერა რომ შვენივრად გამოიყურები ა ალბათ აქეც საქმე ქონდა არა მამიდა ჩემი ცხოვრობს დედის მხრიდ. მამა როგორ არის? მამა დაბრმავდა. დაბრმავდა? აი. ერთიანი ადგილს გარიბიძა და ვერაფერი დაინახა. შენხსენებაში სადა იკარგავ თინა სადა პირებდი წასვლას არცეთ შენ არ დალე არა დაგიმოსეს ეხლა რას აკეთებ
ამიცი მაგრამ როგორც მხედავ, ვერავაწყო ჩემი საქმე. რა უბედურება გაუჩნდა ამ ქვეყანას? ჰა? რა გაუჭირა საქმე? ჩემოთინა. ყველა დახტანჩი. შენც ნახე რა ადამიანი. ვისთვისაც ღირდა ამდენი ლოდინი. ეგ არაფერი. ვინა ვარ მე? რატომ ვარ? ვისთვის ვარ? შენც დახტანჯო? კიდევ ცოდვას, ცოდვა მეუმატო. ამისთვის მოხვედი. ეს შენ გაგიმარჯოს. დავით. და სახში არ დამხვედრათ. ჯო კაპრიო, გამარჯობათ. ნიკო სახში რა? ბაგინას რომელი ბიჭო? ჩენგიზი ვარ. აა, ჩენგიზ, შემოდიში. ჯო კაპრიო. ყოველდღე გამოვივლი. როგორა მის საქმე? რა ვიცი. მაგასაც შემსავით არა ეწყო ცხოვრება. გული ვერაფერს დაუდო ბოლომდე. რამეს რომ ბოლომდე მიყოლოდა სხვაზე ნაკლები არ იქნება. ამას ვიტომ კი არ ამბობთ ჩემი შვილი. თქობა სხვანაირად არის მოწყობილი. ხომიცი რომ ბევრ ამეს ვცდილობდა, მაგრამ ყველაფერი უცხო იყო მისთვის. ამიტომ არის სამი ეცოდება ნიკუშა. მაგას ცოლი მაინც რომ მოეყანა, შვილები ეყოლებოდა. ალღო ვერაფერს აუღო. ვიცი, ერთი ქალი უყვარდა, ისიც გათხოვდა. რას ხდება ხო? თენგი, შენ თინას იცნო. კი, როგორ არის? ნიკო ამბობდა? ეს იმიოსიც არ გავაუბედურო. ქალი ელოდა და... აბა რა ეკნა? ისიც გათხოვდა. აბა რა სიზოგი. ეშ... წავალდა, ძია გაბრი. ჩერნო მათ. ვანახონს. ო, ნიკო, გამარჯობა. მათ არის გამარჯოს. როგორ ხარ? რამდენი ხანი არ ვინახე? როგორ უნდა დავდივარ აღმა დაღმა? მამაც და მეპრავდა და არ ვიცი რა ვქნა. ო, რასან? მუშაობს ამ? ერთი შემირდა, მაგრამ პირი არ უჩანს. შენ როგორ გაქვს სკოლის საქმე? მე რა მიჭირს? ვასწავლე და ვარ. ჩემთვის არაფერი მოიძებნება. რა ვიცი, რა გითხარ? გერმანულის მასწავლებელი არ ჭირდებათ. არა მგონი. კარგად ხარ. ნიკო, მოიცან. ერთი ჩემი მეგობარი რაინში სკოლის დირექტორად მუშაობს. მგონი მაგას ჭირდებათ უცხო ენების მასწავლებელი. მე ეგრე მახსოვს. მაგას მე დაგეზუსტა. ისე? ახლავ რაინში. რატომ მარცხავ? მაგრამ მამის მარტო დატოვება მიჭირს. იცი რა? შენ დამიზუსტე და მე აუცილებლად გამოგივიდე. კარგი ნიკო, კარგი. გამოიარე. გამოიარე ბიჭო, ისედაც დავეკარგეთ ერთმანეთს. ერთი ეს ჩემი საქმე ეწმო მოდესნეთ. ხა, კარგად. შეიძლება ამ საქმიდან რამე გამოვიდეს.
რას საქმიდან? არის ერთი მნიშვნელოვანი საქმე, რომ გამოვა მერეგეთ. გუნი რაღაც გამოვიდა. გამოვიდა. მანეთიანი საქმე გამოვიდა. ის მანეთიანი, ამანეთიანი რას მოდიალო? ლატარის ბილეთები მქონდა, მეგონა რაღაც გამოვიდა და არაფერიც არ გამოვიდა. წავედი. წავედი. სამსახური საქმეებს. გადადო სამსახური. ხომიცი რომ ახალ სამსახურში გადავედი? ერები. შენ არ მეუბნებოდი? უკვე ვიშოვე ახალი სამსახური. ხო, მაგრამ ეს ის არ არის რაც მე მინდა. შენ იცი რას გეტყვი, ამ ბოლოს დროს სუმატყვი. რას გატყვეთ? რას? რა გეჩვენება ყველაფერი? სახში ჩემთან სულ არ ახალ. აბაბისთან ერთად ავ, შენ არ დაყვები წინ დაუგა. ხანკი, ასადაც არ წავ. სახში დავეგდებ. კინდა ეზოში გაგებ, იგი დაჯექი. მაინც კარგი ბიჭი ვარ. დიდი არაფერი. ალო. ჩანიკო, სად ახარ? სადაი კარგი, რატომ არ გამოჩდი ეკამდე? რა გინდათ? ინსტიტუტიდან ხო გამაგდეთ? ეხლა ხომ კარგად ბრძანდებით? მე გიშლიდით ხელს არა? კი, მაგრამ მე რა შუაში ვარ? თუ კარგად ბრძანდებოდეთ. ნიკო, ნიკო, მოიცადე. ნიკო, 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 მოიცადე, კაცო, მოიცადე. ბიჭი, ხო შემიძლია დიმვალს მალე მოგწმო. რატო არ მიბრუნებაა? შულა რაიდა რა. ეხლა მაგდენი არ ამაქვს. აუცილებლად დაგებრუნებ ამ დღეებში. ა გამარჯეს ნიკო. გამარჯობა ნიკო. ეს სამეთი ჭირდება რა. ვალენ კონდა იმისეთ. აბა დიდი მადლობა. მადლობა. ერთი ორი მაინც ისდა. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ვერ ვიცანით მე, ალბათ. კი, როგორ არა? როგორ მომანატრა თავი? ნუ თუ გადამეჩვი. მართალი ვთქვათ ძველ ბერძნებს, კატასო სითბო ურჩევნია სიცივესო. თქვენ ალბათონო სხვანაირად არ მიიღოთ ეს მცირე ძღვენი ამ უმადურისა. რას ბრძანებთ? რას ბრძანებთ? არა, მე დარწმუნებულია, როგორც საკუთარ კატას ისეულით, მაგრამ ხო იცით, პატრონის გული მაინც სულ ეჭშია, რამე ხომ არაკლია უცხოობაში, რამე ხომ არ უჭირს. ხომ არ შემობრძანდებით? არა, მალოს გალატონო, სხვა დროს იყოს. იცით რა შეესაბამება, 22-ში ერთი წელი უსრულდება ამ სულელს და თუ შეიძლება გამოვივლი და იქნება გავასეირნო კიდევაც. რასაკვირველია თქვენ თუ ნებას დამართავთ? უთუოდ, როცა გენებოთ. ახლა მისთვის დიდი მადლობა, ქალბატონო, ჰუმანური დამოკიდებული მისთვის. მარი, როგორა? Thank you.
უკაცრავად პირველი თქვენ ბლანდები, თქვენ ჩემს შემდეგ იქნებით. გამარჯობა ჩემო, გამარჯობა ახლავა. როგორც ახალი გამწელობა. რა გნებავთ ბატონებო რა? იქნე მიამჯიხურის დირექტორი გახლავართ და ჩემ თანამშრომელს ჩევა დარიგებას. ვაძლევ რომ თქვენ უკეთ მოგემსახუროთ. რა არა მაქვს ამის უფლება თუ რა? არა ვარ, სორი ბატონო. მეც დაფარავ ნიკოლას, ვერ გავიგე. რა და ერთი სამსახურში ემპირდა. თვითონ კი მივლინებაში წავიდა. ერთი თვე კიდევ არ იქნება და ასეთ პირობებში როგორ ვიმუშაო? მოიცა, მაგარი ჩვენ დავაშნეულოთ. მე ახლა მოვჩემი გაზეთების გაყიდვას და სამი წავიდით. ისე რაღაც გეტყვი. შენ შენთვის იმუშავე და როცა საჭირო იქნება მე თვითონ გამოგი. ეე, ნიკო, სულ გაფუსტი. ერთი ჭიგაც არ გინდა ჩემთან დალიო. ერთი ჭიგაც ორი ჭიგა მოღება. ორი ჭიგაც 4, 7, 9, 12. ბახმელიდან გამოსვლა ისევ შესვლა. სისხლძარღვების გაფართოება, სისხლძარღვების შევიწროება, ისევ გამოსვლა ისევ შესვლა და ბოლოს ფსიქიატრიული კლინიკა. იქიცით რა მითხეს? აი ამის თანებს ერიდეო. ხოდამეც ვერიდები რა. ნიკო, დაშვიდი, რა მოგივი? აი ბატონო, ხო ხედავს როგორ სწიმობს ეს კაცი, როგორ დასამაცდინოს? არა ბატონო, მე არ წარბერ დამინონია და არ წარბერ ნამინახავს. განზეგადი და იქიჭუბეთ კაცო, რა ამბავია? თქვენს რა კარგი ადამიანი ბრძანდებით? თქვენ რა მე მიცნობთ? მე თქვენ არ გიცნობთ? თქვენ არ გიცნობთ? მე თქვენ ყველას გიცნობთ. აი წუხელის. მაგალითად წუხელის. მოვდიოდი ქუჩაში ჩემთვის პატარა საწყალი. არ მახსოვს თქვენ თუ თქვენ მომხანაგებმა ადამიანებს. მე დამაგდეთ თუ დავეცი? ზუსტად არ მახსოვს. თქვენ წახვედით. მე დაგიძახეთ. ამხანაგო. მეგონა გაიგონებდი ჩემს ბედრებას. თქვენ თუ თქვენის თანამხანაგები დიახ, მიდი მოდიოდი და კადი გამოდიოდი ჩემზე. თქვენი ძახდით, შეხედეთ, შეხედეთ, როგორ ცახტახებს ეს კაცი. ამხანაგო, ძალიან ხოთ მუნდამდებთ და საერთოდ შემეშვით. შემეშვით, თხოვ, თავი დამანებით. ჰა, 30, 78, 90 დღე დამჭა. მე თქვენსავით უკდავი არავან. შენ ამხანაგო, არიცი დამცინო თუ რაკნა. გაყიდე გაზეთები და როგორ ზემოთ აღნიშნე, მე თვითონ გამოგივი. ჰა? ქალბატონო, როგორ ამემღურა გონება? მადლობთ ყურადღებისათვის. ბომ ბომ. საათი გაჩერებული ბალოთ ერთი მუშა მჭირდება რა. ვარამსალია განაცხადე. მიწამა გასათხრელი ეზოში. თუ გინახო ალან დროს გამაიარე. აბა რა ვქნა ვის გავათხრევინო ძმა? მე პარკეთში კი ვარ, ეხლა მაღაზე ხეს ხო არ გავიფუჭებ არა. მოიცამა ძა. ერა კაცო, რა გინებავთ უფლის? აი, მანქანით წამილი. შორს არ არის. 15 მეტრია გასათხრელი. მილები უნდა ჩავყარო. მანქანა აგერარეს. წავიდეთ, პატის ხცემ. მეტი რა გინდა? ეგ გასაგები. იარაღი გაქვს თუ წამოვიღო? როგორ არა მაქვს? წავიდეთ. არა, წერაქვი და ბარი მაქვს. მე რა იარაღი გინდა? წავედი, წავედი. მოგონთ ეს გამათხრევინე და კაი მანავის წონა ჩემსე იყოს. აი მაგათი და ჩემი. უკაცრავი. როგორი მიცა? მაგარი თუ რბილი? მიცა, მიცა, აბა მე რა ვიცი. არა, მიცა სხვადასხვა გვარი არსებობს. მიცა თიხიანი, ქვაღორღიანი ან კლდოვანი. ყოველ ნიადაგს თავისებური მიდგომა მოდა. აი აქ უნდა გაითხაროს.
აქედან აქამდე. გასაგები. რა სიხმეზე გავთხარ? ნახევარი მეტრი. თუ მეტი იქნა, უკეთესია. ერთი დღე სამუშაო. თქვენი სახელი? ვასილ მიხაილოვიჩი. ბატონო ვას. თუ ყველაფერი კარგად იქნება, ბალში არ დაგჩებით. თქვენ მშვიდად ბრძანდებოდეთ. თქვენი ნება. იჩაბი. აა, ესეც ბარი. ზედა ქტარი აქვს მონჯღრეული. შეიძლება სხვა მომნა. უბრალოდ ერთი თქვენ გახარებას მეუღლეს დამიძახეთ, არ თუ შეიძლება. უბრალოდ ერთი ქვეით ჩამოვზადეთ, რა თუ შეიძლება. ძვირფასო, ეს სიღრმე კმარა თუ კიდე უფრო ღრმად გავდა? მე მგონი საკმარისია. კეთილი, თქვენ თავისუფალი ბრძანდებით, დიდხანს აღარ შევაზრხებ. თქვენც რა გარგები ხართ? ბრაზო! რა არ ხდება ამ ქვეყანაზე? მოკლედ, ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მე წავედი. ჩემი რაღაცები გამახსენდა. თქვენ ჩემზე ნუ იფიქრებთ, თქვენ ოჯახში კარგად ბრძანდებოდეთ. მე ჩემ თავს ყოველთვის გავით და სულ კარგად იყავით. ია! ეს განმარჯოს. მე შენთან ბოდიში მოხდი მოსახდან. იმ დღეს რომ რაცვენენ რაღაც ვერ ვიყავს ალეული ვიყავ. რაცვენენ ნიკო რას ლაპარაკო რა არ მეცნო. აკრე. ზოგიერ ისე ვარ ხომ გაფრაზებული რა. ავიცი რა. არ ეს ხან ხო ეს რაღაცნაირი ვცე. ესაც იქნია. ახალაკ მომათხოვა თუ გინდა ნახე. აა. It was many and many years ago in a kingdom by the sea that a maiden there lived whom you may know by the name of Anna Boleyn. შესანიშნავი რამეა, აბატი შენგენაცვალ. არ გეწყინოს შემოლია რა. ხო იცი გადასაერ ხასიათზე ვიყავი და ხან ისე ვარ ხან ეს ექნება კაცი და რა მით რაღაც კარგი. ხალბატონო გამარჯობა. გამარჯობა. თუ გახსოვთ, დღეს 22 რიცხვია, ჩვენი ფისუნიას დაფადების დღეა. აი მე მას საჩუქარი მოუყვანე. კი, მაგრამ მე შევძნებ ორივეს მოვლას. ო, თქვენ მაღაზიაში ნუ შეწუხდებით, ხალბატონო. ისინი თვითონ მიხედავენ ერთმანეთს. მთელი სიცოცხლე ერთად იქნებიან და არ მომეზდებათ ეს დამღლელი ცხოვრება. სულთან. სულთან. მოდი, მოდი.
მოდი შენი ჭირი, მოდი, მოდი. ვინ არ? ეს მამა ჩემი, ეს სულთანი. დე. წამოდი ჩვენთან, ერთად მოდი. წამოდი. ეს არის მე რომ გეუბნებოდი ხოლმე. სადა ხარ? წამოდი. მარია, ცუდად არ გამიგო. დაფიქრდი და ისე გადაწყვიტე. გადმოიყვანე შენი ბავშვები და გადმოდი ჩვენთან საცხოვრებლად. კიშული. დაბა, მე ძიანიკოს მიეხმარები სახლის აშენებაში. ხერხი წამომიღე. მეღდურს მე მომიდანე? ახლა. გილა, პაპა, ნელა. რა საკეთებს? სახურავ საკეთებს. ოჯახთი. ოთარი შევხვდა. გონი შენი სამსახურის საქმე გაკეთებულია. შეგიძლია მუშაობა დაიწყო სკოლაში. აქვე ახლოს არის. ამოვალ და ყველაფერი დაწვრილებით გეტყვი. დასრულდა ესე ამბავი. ვითარ სიზმარი ღამის. ესე იგი.